კეთილი მადლობა, მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით ქალბატონინო. მე მინდა დავიწყო თქვენთან შეკითხვები. პირველ რიგში თქვენი წარსულის სამოსამართლეო საქმიანობიდან და პრაქტიკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მაინც მოსამართლეობის ის კანდიდატები, რომლებიც მით უფრო განმეორებით სიაში აღმოჩნდნენ, ანუ იყვნენ ადკაციან პირველ სიაში და შემდეგ ისევ ოცკაციან სიაში, მათ მიმართ ბუნებრივი ხარ თქვენ არ გიკვირთ, რომ არსებობს მაინც უფრო მეტი მომეტებული ინტერესი და მეტი კითხვაც, რომელიც უკავშირდება ბუნებრივი არა მხოლოდ ამ პროცედურას, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, არამედ იმასაც, რა არის მთავარი განმაპირობებელი და მთავარი არგუმენტები, რომლითაც რამოდენიმე გვარი განმეორდა ამ ოცკაციან სიაში პირველი სიიდან გამომდინარე. ამიტომ მე მესმის, რომ თქვენც ამ დიდი გამოცდილების მქონე მოსამართლეს არ გაიკვირდებათ, რომ ეს კითხვები მიემართება მათ შორის დობის ფაქტორს, კონტაქტებს, ურთიერთობის ფორმებს, რომელიც განსაზღვრავს ბევრ ამას ქვეყანაში საერთოდ და მათ შორის სასამართლოშიც. ეხა კიდევ უფრო მეტად რომ დავკონკრეტდე, მე მინდა პირველი დავიწყო, პირველი ნაწილი კითხვის დავიწყო იმ პერიოდის შეფასებით, რომლის მიმართ არსებობს ერთგვარი შეთანხმება საზოგადოებაში, არა მხოლოდ პოლიტიკურ ძალებში, უფლებადამცველებში, საერთაშორისო ორგანიზაციებში, საერთაშორისო სხვადასხვა სტრუქტურების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებში, და შეფასება ეხება 2004-2012 წლების პოლიტიკურ პერიოდს, როდესაც ყველა ერთხმად ამბობს, რომ თავარი გამსასვლელი უსამართლობის, ერთ-ერთი თავარი გამსასვლელი, თუ თავარი არა, იმ უსამართლობის შეგრძნების და იმ ტოტალური დარღვევების ადამიანის უფლებების კუთხით, რაც ხდებოდა, უკავშირდება სწორედ სასამართლო ხელისუფლების პოლიტიზირებას, ის რომ სასამართლო არ იყო დამოუკიდებელი და დღეს მათ შორის ის პოლიტიკური ძალებიც, რომლებიც მაშინ ხელისუფლებას წარმოადგენდნენ, აქაც იყო ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც კითხვას ვამდა და მათ შორის იმ პერიოდსაც შეეხო, ისინიც კი აღარ უარყოფენ უკვე, რომ იყო ბევრი, ნუ ამბობენ, რომ ეს იყო ბევრი შეცდომა. ზოგი უფრო შორსაც მიდის და დანაშაულიო ამბობენ საკუთარ ხელისუფლების ოჩადენილ ქმედებებზე. მაგრამ ყველა ერთხმად ამბობს, რომ ის სასამართლო არ იყო დამოუკიდებელი სასამართლო. თქვენ გაქვთ სამოსამართლეო პრაქტიკა დაწყებული, როგორც მოსამართლეს 2000 წლიდან. ხო, როდესაც ინიშნებით საოლქო სასამართლოში ადმინისტრაციულ საქმეთა პალატის მოსამართლე და შემდეგ უკვე 10 წელი უზენაეს სასამართლოში. ეს არის ის პერიოდი, რომელიც იყო ჯერ კიდევ შევარდნაძის მმართველობის პერიოდი, შემდეგ იცვლება და ნაციონალური მოძრაობა იბარებს ხელისუფლებას. აი ეს პერიოდი მინდა რომ შემიფასოთ როგორც მოსამართლე. თქვენს მიგაჩნიათ, რომ ის სასამართლო იყო პოლიტიზირებული და არსებობდა სასამართლოზე ძლიერი პოლიტიკური ზეწოლა? მოგესალმებით. მე ამაზე ვისაუბრე და ბუნებრივია გამოვდივარ ისევ და ისევ იმ მოცემულობიდან, რომ სასამართლოს მართვის ორგანოებში შედიოდნენ საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. ამავდროულად იუსტიციის საბჭო იყო ის ორგანო, რომელსაც ეძლეოდა მოსამართლის დევნის მექანიზმის საშუალება და ბერკეტები მის ხელში იყო. ამავდროულად კანონში იყო ჩანაწერი, რომელიც ადგენდა მოსამართლის პასუხისგებლობის დაშვების შესაძლებლობას იმ პირობებში, თუ თუნდაც კანონი არასწორად განიმარტებოდა. აქედან გამომდინარე სანქცირების შიში ყოველთვის არის და ამაზე შევთანხმდებით ყველანი, ხო? ნებისმიერ ადამიანში სანქცირების შიში და ბევრად განაპირობებს მის ქცევის წესს. იმ პირობებში, როდესაც სასამართლოს მართვის ორგანოებში მონაწილეობს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლება, ბუნებრივია ცალსახად ინსტიტუციურ დამოუკიდებლობაზე ლაპარაკი არის შეუძლებელი. შეიძლება მოსამართლე, მე ვიცი და შემიძლია
კატეგორიულად თქვა, რომ ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა, მოსამართლე, ძალიან პრინციპული იყო, ძალიან პრინციპულ გადაწყვეტილებებს იღებდა და ბევრი რამე გააკეთეს იმისთვის, რომ დღეს ჩვენ დღევანდელ მე არ უარყოფ უნებრივია პარლამენტის დამსახურებას, არ უარყოფ იმას, რაც კანონში განხორციელდა და ძალიან მაღალ დონეზე ვაფასებ იმ კონსტიტუციურ ცვლილებებს, რაც არის იგივე ორმაგი ვოტუმის გამოყენება. ბოდიშს გიხდით რა, შორს არ მინდა რომ წავიდეთ, მე მინდა გთხოვო თქვენ კონცენტრირდეთ ჩემ კითხვაზე, მე ძალიან პირდაპირ კითხე თქვენ. არ კითხეთ შეგნებულად მიზეზები, რომელზეც ახლა საუბრობთ. თქვენ ახლა პრაქტიკულად მიხსნით, რატომ არ იყო დამოუკიდებელი და მე არ კითხეთ თქვენ რატომ არ იყო. მიზეზი განაპირობებს შედეგს. რა თქმა უნდა, მიზეზში შედეგობრივ კავშირი, რა თქმა უნდა, ამას კი არ ვაყენებ ეჭქვეშ. შენ მინდა პასუხი მივიღო და შემდეგ კითხავდით მიზეზებს, ამიტომ მე მინდა რომ ღია კითხვაზე ღია პასუხი მივიღოთ. თან თქვენ ბევრი ისაუბრეთ ამ თემაზე, ამიტომ მე პირდაპირ მინდა კითხოთ, იყო თუ არა ამ პერიოდის სასამართლო 2012 წლების სასამართლო პოლიტიზირებული, პოლიტიკურ ნებას დაქვემდებარებული, იყო თუ არა? მიზეზებზე შემდეგ გადავიდეთ. მე შემიძლია გითხრათ მე როგორც კონკრეტული მოსამართლე ვიყავი თუ არა პოლიტიზირებული? არა, ჯერ სასამართლო შემიფასეთ, სასამართლო ხელისუფლება შემიფასეთ როგორც იმ პერიოდის მოსამართლემ და მე რეკითხავთ თქვენ, მე არ მინდა ცალკეულ საქმეებზე რაღაც ანგარიშის მოსმენას დაემსგავსოს, ამიტომ ტენდენციებზე ვამახვილებ უფრო მეტად ყურადღებას. ბუნებრივია, ხა როცა ვსაუბრობ მიზეზ შედეგობრივ კავშირზე, სწორედ ამაზე მაქვს აქცენტი გაკეთებული, რომ შეუძლებელია ყოფილიყო აბსოლუტურად თავისუფალი, ხო? როცა ზეგავლენის მომხდენი პირები უშუალოდ არიან იმ ორგანოში, რომელიც ფაქტობრივად წარმართავს სასამართლოს პოლიტიკას. ამიტომ გეთანხმებით, რომ ალბათ სავარაუდოდ იქნებოდა შეუძლებელია რომ არ ყოფილიყო. ეს რომ ასე არ ყოფილიყო, არც ცვლილებების საჭიროების წინაშე არ დავდგებოდით. ალბათ იყო პოლიტიკური ზეწოლა, ალბათ იყო. მე ჩემზე ზეწოლა არ ყოფილა. მე ამას სრული კატეგორიულობით, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. მე ვაგებ პასუხს თვითოულ ჩემ ხელმოწერაზე, თვითოულ იმ გადაწყვეტილებაზე, რომელსაც მე მოვაწერე ხელი. ამიტომ ხა ზოგადად ვინმეზე იყო თუ არა, ეს ალბათ თვითონ უნდა ისაუბროს, ვიზეც იყო. მე პირადად მიმაჩნია, თუ შენზე ზეწოლა ან ხმა უნდა ამოიღო, ან თუ ვერ ამოიღებ ხმას, უნდა წახვიდე სისტემიდან. სხვა ალტერნატივა არ არსებობს. არც ერთი გადაწყვეტილების დროს, აი ამ 19 წლიანი სამოსამართლო საქმიანობის განმავლობაში, არც ერთ საქმეზე არ გიგრძნიათ პირადად არანაირი ინტერესი, რომელიც უკავშირდებოდა თქვენს მიერ განსახილულ საქმეს? არ მიგრძნია გულახდილად გეუბნებიათ. შესაბამისად, როდესაც საუბრობთ იმ პერიოდის სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობაზე, მე უბნებით, რომ შესაძლებელია იყო პოლიტიკური გავლენა და ვერ ამბობთ დარწმუნებით, რომ იყო ნამდვილად ესეთ პოლიტიკური გავლენა. იცით რა, მე არ მგონია, რომ რომელიმე მოსამართლესთან ვინმე მიდიოდა და მას აიძულებდა რამე გადაწყვეტილება მიეღო, მე ამას გამოვრიცხავ აბსოლუტურად. თუმცა კიდევ და კიდევ მეორდები, რომ ის მექანიზმები და ის ბერკეტები, რაც იყო შექმნილი, იყო გარკვეული შემაფერხებელი ფაქტორი, რომ სრული დამოუკიდებლობა გამჟღავნებული იყო სასამართლოსი. ამას ვადასტურებ. აი დღეს არ არის ესეთი პოლიტიკური შემადგენლობა იუსტიციის საბჭოში, ხო? დღეს არც ერთი პოლიტიკოსი არ არის იუსტიციის საბჭოს წევრი. და არც აღმასრულებელი ხელისუფლებიდან არავინ არ არის, მაგრამ მაინც ბევრს საუბრობენ საბჭოს საქმიანობაზე შესაძლო პოლიტიკურ გავლენებზე. მაინც არის ძალიან დიდი კრიტიკა საბჭოს მიმართ, არის საკმაოდ დიდი ჯგუფი, რომელსაც არ ჯერას საბჭოს საქმიანობისთან დობის ფაქტორი არ აქვთ მაგალ. ანუ მხოლოდ პოლიტიკური შემადგენელი არ განსაზღვრავს დამეთანხმებით საბჭო შემადგენლობაში არის ეს შემადგენლობა თუ არ არის. ყოველ შემთხვევაში ის, რომ ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ თავის დროზე და საბჭოდან გამოვიყვანეთ პოლიტიკოსები, ეს იყო წინა პერიოდის პარლამენტის გადაწყვეტილება, ამ ყველაფერმა ვერ უშველა საბჭოს ადმინდობის გაზდას, პირიქით საბჭოს, რომ ეხლა ნდობის დეფიციტი აქვს, მე პირადად ვაკვირდები რა 96 წლიდან სასამართლო ხელისუფლებას ესეთი დაბალინდობის ფაქტორი არ მახსენდება, როდესმე ქონოდა, როგორიც ახლა აქვს იუსტიციის საბჭოს და სხვა ტიპის პრობლემების დაუდგა. ამიტომ ეს არ არის მხოლოდ საკმარისი ფაქტორი. კარგ, შემდეგი კითხვა, ისე მინდა რაღაცნაირად მივიდე შეფასებამდე და პირდაპირ გეტყვით, ახლა არ მჭირდება
არანაირი შეფერილობა. Მე როცა ვეკითხები მოსამართლეს, რომელსაც აქვს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოცდილება სამოსამართლო საქმიანობის სხვა კანდიდატებთან შედარებით, ასეთ სულ რამდენიმე იყო, ვისაც ესე დიდი გამოცდილება აქვს, პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემ მოლოდინი არის უფრო, მინდა რომ დავინახო, უფრო გაბედული, უფრო ღია პასუხები, უფრო პირდაპირი პასუხები, იმიტომ რომ მოსამართლე ხო სწორედ ამით გამოირჩევა ყველა სხვა კონკრეტული, ასე ვთქვათ, ჩვენი პროფესიის კონკრეტული სპეციალობის და პოზიციის მქონე იურისტისგან, რომ სახელს არქმევს, მოვლენებს, კი არ ორჭოფობს და ყოღმანობს და კი არ ვარაუდობს და ეჭობს და ასე შემდეგ. პირდაპირ სახელს არქმევს, რა არის სწორი, რა არ არის სწორი, რა არის სამართლიანი, რა არ არის სამართლიანი, რა არის დანაშაული, რა არ არის დანაშაული და ვინ არის მართალი და ვინ არ არის მართალი და ასე შემდეგ. ამიტომ რაც უფრო ესეთი მაღალია ეს სიმაღლე და ყველაზე მაღალი სიმაღლე უჭირავს მოსამართლეს იურიდიულ პროფესიაში თავისუფლება მოსილებიდან გამომდინარე, ხა რაღაცა უმარტივეს ჭეშმარიტებაზე ვლაპარაკობ, მით მეტია, ხო, ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება. ეს პოზიცია მაქვს ახლა, როცა თქვენ ასე გეკითხებით ღია და მინდა რომ დავინახო, რომ არ გაურბიხართ ამ კითხვებს, რომელიც ძალიან პრინციპულია ჩემთვის და ბევრისთვის, მათ შორის უმრავლესობიდან კოლეგებისთვის, რომ ვატყობ, იმიტომ რომ ხა ძნელია ამდენი წლის გამოცდილების მქონე მოსამართლეს კომპეტენციის კუთხით რაღაცნაირად ეჭვით შეხედო. ეს დარუნდა შეხედო, იმიტომ რომ ეს იმხელა გამოცდილებაა, რომ კომპეტენცია ზიზდება, კვალიფიკაცია იხვეწება და გაცილებით უფრო ძლიერი პროფესიონალი ხარ წლების მერე, ვიდრე დამწყები თუნდაც გენიალური მეცნიერი, ხო? მაგრამ ჩვენ და გასაოცრად აღმოვაჩინეთ, რომ მე მაგათთან მქონდა ეს მოლოდინი, რომ ვინმეს კომპეტენცია ვერ გაუძლებდა რაღაცა ელემენტარულ მინიმალურ დონეს, აღმოჩნდა კანდიდატები, მათ შორის უზენაესი სასამართლოს ყოფილი მოსამართლეც, რომლის კომპეტენციამ გააოგნა საზოგადოება. ასე რომ თურმე არ ყოფილა მთლად ასე ამბავი, მაგრამ ჩემი კითხვები მაინც უფრო კეთილსინდისიერებისკენ მიემართება, რომ მე გაცილებით საფრთხეს ვხედავ გამოცდილი, პროფესიონალი, კომპეტენტური მოსამართლე, მაგრამ თუ მას კეთილსინდისიერების კუთხით დეფიციტი აქვს და უჭირს სახელი დაარქვას სამართლიანობა რა არის, სწორი რა არის და არასწორი რა არის, ძალიან მეშინია ასეთ მოსამართლების ხელში მოკლედ მართსაჯულების მანდატი რო ჩავარდეს. ეს არის ჩემი როგორც საქართველოს მოქალაქის და როგორც იურისტის ბუნებრივი, ესე ვთქვათ, პირობითი შიში, ხა თუ რაიმე შეიძლება დავარქვა შიში ამას, რომ არ მინდა ასეთი მოსამართლების ხელში იყოს მართსაჯულება და მინდა რომ შვიდათ ვიყო, რომ ეს ქვეყანა იქნება იმ მოსამართლების ხელში, რომელთა კეთილსინდისიერება კითხვის ნიშნებს არ იწვევს. ამიტომ არის ჩემი კითხვები აქეთკენ მიმართული და შემდეგი კითხვაც აქეთკენ მიემართება. აი ეს პერიოდი მინდა გაგახსენოთ, როდესაც თქვენ უზენაეს სასამართლოში ხართ, თქვენ ბატონი კუბლაშვილი დაახასიათეთ იუსტიციის საბჭოსზე, როდესაც კითხვები ისმებოდა თქვენთან დადებით კონტექსში სხვა ხელმძღვანელებთან ერთად და იმ პერიოდი მინდა გაგახსენოთ, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი გადაწყვეტილება იყო მიღებული კანონში 2005 წელს დეკემბერში, უზენაეს სასამართლოს შესახებ კანონში შევიდა ცვლილება, ის ცნობილი ცვლილება, რომელთაც გახსოვთ თქვენ, უფლებამოსილება მოსამართლეებს პირადი განცხადების საფუძველზე შეუწყდათ 1 იანვრიდან 2006 წლის 1 იანვრამდე კომპენსაცია დაენიშნათ ხელფასის სრული ოდენობით, იმ ბადით, რა ბადითაც მათ უნდა განეხორციელებინათ უზენაეს სასამართლოს მოსამართლის უფლებამოსილება და შემდეგ უკვე შეთავაზება იყო, ანუ ეს რომ გადაითარგმნოს ახლა ჩოულებრივ ყოფით ენაზე, უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს უთხრეს, მიბრძანდით თქვენ სახლში და ისვენეთ და მიიღებთ იგივე ხელფასს, რასაც ახლა იღებთ. ეს იყო ერთგვარი, ესე ვთქვა, წმენდის პროცესი, რაც შემდეგ საოლქო სასამართლოშიც მოხდა. გახსოვთ თქვენ, როცა სახელი შეეცვალა სასამართლოს და დაიწყო რეორგანიზაციის მიზეზით, რეალურად ეს იყო მოსამართლების წმენდის პროცესი. და ამ პერიოდში თქვენ თქვით, რომ არცად არ წახვალთ, ანუ თქვენი გადაწყვეტილება იყო ესეთ, რომ დარჩით სასამართლოში, უარი თქვით ამ შეთავაზებაზე. რა მოყვა ამ გადაწყვეტილებას თქვენი მხრიდან და იყო თუ არა რაიმე პრობლემის შემქმნელი თქვენთვის, ეს ერთი და მეორე, ამავე გადაწყვეტილების კონტექსში მინდა
მითხრა თქვენი შეფასება მოსამართლეების ტურავა გვენეტაძე ლალიაშვილი ისაევის თაობაზე, რომელიც განდევნეს პრაქტიკულად უზენაეს სასამართლოს დისციპლინური წესი დასაჯეს წარმოუდგენელი დისციპლინური ბრალდებით და დაატოვებინეს სამოსამართლეო უფლებამოსილება. აი რომ მითხრათ აი ამ კონტექსში, ამ ჭრილში, რომ შემიფასოთ ერთი თქვენი გადაწყვეტილება, რა მოყვა ამ გადაწყვეტილებას და შემდეგ ეს ამბავი რომ შემიფასოთ, რა იყო ეს, რაც მოხდა აი თქვენი კოლეგების მიმართ? იყო თუ არა ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება და რეალურად პოლიტიკური დევნა? პირველ რიგში მე ერთ რამეს აღნიშნავდი, ხო ბატონო, ეგა თქვენ დაიწყეთ საუბარი იმის თაობაზე, რომ მე მინდა ვიყო დარწმუნებული, არის თუ არა მოსამართლე კეთილსინდისიერი და არის თუ არა ის დამოუკიდებელი. მე ცოტა სხვა ხედვა მაქვს არა კეთილსინდისიერებასთან და დამოუკიდებლობასთან, არამედ სხვა საკითხთან. მინდა მივიღო პასუხები. თქვენ აქ ძირითადად ცანდებით პოლიტიკოსები, შევთანხმდეთ. ეხლა ის, რომ თქვენი პროფესია იურისტის პროფესია, არ ნიშნავს თქვენ იმას, რომ თქვენ ახლა მხოლოდ წმინდა სამართლებრივ ფუნქციებს ასრულებთ. ეს არის პრინციპი. პარლამენტარი, როცა ხდები გაცნობიერებული, გაქვს რომ შენ იღებ გარკვეულ პოლიტიკურ ვალდებულებებს, ხო? აქედან გამომდინარე, ეხლა თქვენი ხედვა, თქვენი პასუხები შეიძლება სრულიად განსხვავებული იყოს, მაგრამ ჩემი პასუხი იმაზე, ვარ თუ არა დამოუკიდებელი და ვარ თუ არა მიუკერძოებელი, ეს არის ჩემი გადაწყვეტილებები. მე კიდევ და კიდევ ვიმეორებ, არც ერთ ეტაპზე არ ვაპირებ რომელიმე ხელისუფლებას, ან თუნდაც შემდგომში ამ ხელისუფლებას რაიმე შეფასებები მივცე. მე ვთვლი, თუ მე მივიჩნევ, რომ საჭიროა ვიბრძოლო, მაშინ უნდა წამოვიდე სასამართლო და გადავიდე პოლიტიკოსების რიცხვში, რასაც მე არ ფიქრობ, რომ დამჭირდება ამის გაკეთება, ან უნდა ვიბრძოლო ჩემს შიგნით, ჩემს სისტემაში და როგორც ინდივიდუალურმა მოსამართლემ დავიცვა ის პრინციპები, რაც არის სამართლიანობა, რაც არის მიუკერძოებლობა და ამ პრინციპებით ვიცხოვრო. ეს არის ჩემი არჩევანი და ვაპირებ, რომ ამ პრინციპებით გავაგრძელო ცხოვრება. სად ვიქნები, ამას აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა, ვიქნები პირველ ინსტანციაში, ვიქნები აპელაციაში, თუ ვიქნები კასაციაში. ეს პრინციპი არის ჩემი უცვლელი პრინციპი და მე ამას მიუძღვენი ჩემი ცხოვრების გარკვეული ნაწილი, უფრო დიდი ნაწილი, ვიდრე პირადი ცხოვრების. აქედან გამომდინარე, მე ამ პრინციპს ბოლომდე ვდავიცავ და ეს იქნება ჩემს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები და არა ის დღეს მე რა საჯარო პოლიტიკურ განცხადებას გავაკეთებ აქ. მეორე, რაც შეეხება, მე ძალიან კარგად მახსოვს ეს პერიოდი, იყო შეთავაზება. ეს შეთავაზება მე ყველა ჩემს კოლეგასთან, ადმინისტრაციული სასამართლოს მოსამართლეებთან მქონდა საუბარი. მათ ჩათვალეს, რომ მათთვის ეს შეთავაზება იყო ძალიან მისაღები, იმიტომ რომ ყველა მათგანმა შეძლო დამატებით დასაქმებული ყოფილიყო და მიიღო კომპენსაცია იმოდენობით, რაოდენობითაც მოქმედი მოსამართლის ხელფასი იყო. ამიტომ მათ არ ჩათვალეს საჭიროთ, რომ რაიმე განცხადებები გაეკეთებინათ და მიიჩნიეს, რომ არ აპირებდნენ ამის გაკეთებას. და მიიღეს ის შეთავაზება, რაც მიიღეს. მე გავაგრძელე მუშაობა და დღეს ფაქტი არის, რომ თქვენს წინაშე ვდგევარ. მე ვადასტურებ, რომ კანონში ის ჩანაწერი, რომელიც იყო და დიდი ინტერპრეტირების შესაძლებლობას იძლეოდა და იყო მოსამართლეებზე ზეწოლის ბერკეტი, კანონის არასწორი განმარტება, ეს იმ ადამიანების მიმართ გამოყენებული იქნა. მაგრამ იმ ადამიანებმა გამოყენებული იქნა როგორ? სამართლიანად თუ უსამართლოდ? მე არ ვიცნობ იმ მასალებს, სიმართლე გითხრათ, მაგრამ მე თვითონ არ შეიძლება რომ თქვენ არ იცოდეთ ეს საქმე, რადგან გახმაურებული საქმეა. დეტალებს მართლა არ ვიცნობ, მაგრამ რას ეხება ხო იცით ის საქმე? რისთვის დაისაჯნენ თქვენი კოლეგები? არ შეიძლება თქვენ ეს არ ცნობოთ. ეს იყო რეგისტრირებული და არარეგისტრირებული ქორწინების შედეგად დაბადებული ბავშვები შეიძლება თორა ჩაითვალოს, ხო? განქორწინებული მეუღლე, ხო, განქორწინებული მეუღლე შეიძლება მემკვიდრე, ხო? ხო, შეიძლება თორე ჩაითვალოს კანონიერ მე, ხო? კი ბატონო, ხოლმე ერთ რამეს ხო დამეთანხმებით, რომ ეს ნორმის განმარტებაა. კი და იყო თქო სამართლიანი თუ უსამართლო ის, ანუ პოლიტიკურად დასაჯესის მოსამართლეები თუ წმინდა სამართლებრივი განმარტება გაკეთდა? იცით რა არის, მე მაშინ არ მახსენდება, რომ ეს ადამიანები რაიმე პოლიტიკურ განმარტებებს აკეთებდნენ გულახდელად კითხრათ. მართლა არ მახსენდება. თუ ისინი ასეთ განმარტებებს აკეთებდნენ, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ პოლიტიკური იყო. მაგრამ მე არ მახსოვს ხე დათო სულაქველიძე, რომელიც ჩემ აი ძალიან დიდ პატივს ცემ.
უზომოდ განათლებული, უზომოდ წესიერი ადამიანია. მე არ მახსოვს, რა ვიცი, ეს პოლიტიკურ განცდას. ბატონ სოკოლიძე დატოვეს სასამართლოში საქმეც ეგარი და დევნა მის მემართაც იყო. იყო, მაგრამ საბოლოოდ ის დატოვეს და სხვა გადაწყვეტილება მიიღეს მის მემართ, მაგრამ 4 მოსამართლე ტურავა ლალიაშვილი, გვენეტაძე და ისაევი 4-ვე გაათავისუფლეს მოსამართლის თანამდებობიდან. ხალბატონინასაც ძალიან მაღალ კვალიფიციურ სპეციალისტად მივიჩნევ, ბატონ ტურავასაც ძალიან მაღალ კვალიფიციურ სპეციალისტად მივიჩნევ, თუმცა ერთი რამე ცალსახად შემიძლია ვთქვა, რომ აქ იყო განმარტების საკითხი ნამდვილად იდგა და ეს ამ პრობლემის წინაშე. ანუ თქვენ გამორიცხავთ, რომ აქ რაიმე პოლიტიკური მოტივაცია მათ მიმართ დაწყებულ დისციპლინურდევნას არ ახლდა? გამორიცხავთ? მე არაფერს არ გამოვრიცხა, უბრალოდ არ მახსენდება. თქვენ თუ შემახსენებთ, მაშინ უფრო მკვეთრ განცხადებას გავაკეთებ. პოლიტიკური ნება ხო არ ნიშნავს, ქავატონო, პოლიტიკურ განცხადებებს? პოლიტიკური ნება არის რა, რომ ხელისუფლება, არა, ეს ხო არ ნიშნავს, შეიძლება საერთოდ პოლიტიკურ განცხადებებს ატო უნდა აკეთებდეს მოსამართლე თავის დროზე, ეს არაზო არ ხდებოდა, ეხლა ხდება. აი თქვენ რო დღეს შეგახსენეს ერთ-ერთი პოსტი, ერთ-ერთი მოსამართლის, რომელიც იუსტიციის საბჭოს წევრია, ის აკეთებს უფრო პოლიტიკურ შეფასებებს, რაც დაუშვებელია, თორე არაზოს არ მომხდარა, არაზოს არ გსმენია მსგავსი რამ. და ცულა წარმოუდგენელია ხა რაც ხდება, ამიტომ ამ ნაწილში მეც ვიზიარებ ამ განწყობას, რომ მოწონებაც კი ძალიან ცუდად აღიქმება მოსამართლის მხრიდან. ეს ნიშნავს, რომ ახალისებ ამ ქცევას, რომელიც ბანგალორის პრინციპებით რომ არ იყოს, არსებობს ტრადიცია ეთიკური სტანდარტების და ყოველთვის ითვლებოდა და ყოველთვის ჩაითვლება, რომ არ შეიძლება მოსამართლე ესეთ განცხადებებს აკეთებდეს. ეს ერთი წუთი გადავდოთ გვერდით პოლიტიკურ ნებაში. მე გულისხმობ, ხელისუფლება იმ პერიოდში, ნაციონალ მოძრაობა, რომელმაც დაიწყო სასამართლო რეფორმა და მე გააგრძელა ეს რეფორმა სასამართლოს წმენდით, ამ რეფორმაში ჩადო კონკრეტული პოლიტიკური ინტერესი, რომ მორჩილი მოსამართლეები ყოლოდა და ურჩი მოსამართლეები გაედევნა სასამართლოდან. ამას გავდა ეს ყველაფერი, რაც მაშინ ხდებოდა. ეს არის პოლიტიკური ნება. შეიძლება სულაც არავინ არ აკეთებდა საჯარო, ესე ვთქვათ, პოლიტიკური სიმპათიების დემონსტრირებას, რომელიმე იმ მოთხთაგან, ვინც ჩამოუთვალე, მაგრამ საქმე იყო ძალიან გახმაურებული, ხო? ეხა შეუძლებელია ამ საქმეზე, მეთქვეთ, თქვენ უზენაეს სასამართლოში იყავით მოსამართლეთ, რომ არ ქონოდათ ამ საქმის მიმართ ინტერესი და არ გაგეგოთ. უბრალოდ მე მართლა მიკვირს, ატო გიჭი სახელის დარქმევა ამ საქმისთვის, რომელზედაც სახელმწიფომაც კი აღიარა, რომ დარღვა მოხდა. მორიგება შესთავაზე სტრასბურგის სასამართლოში კომპენსაციის საკითხიც კი დადგა და აი მართლა მიკვირს. კარგი, მე აღარ გავაგრძელებ. მაინტერესებდა თქვენი პოზიცია. ადამიანის მიმართ თქვენ, მე თქვა რომ პოლიტიკური დევნა იყო. მე არ გავაჟღერებ, მაგრამ სხვა რეფორმას სხვა კონტექსტიც ედო საფუძვლად. რა? რა იყო სხვა კონტექსტი? რასაც აცხადებდნენ იმ პერიოდში, მე გამოვრიცხავ ამ ადამიანებს. ჯერათ რომ თქვენ ნამდვილად იყო სურვილი დამოუკიდებელი სასამართლოს იდეის რეალიზების, ეს იყო გაცხადებული. და სასამართლო დამოუკიდებლობის ლოზუნგის ქვეშ მიდიოდა ეს რეფორმა. ხალბატონო, ეგა თავიდან ბრძოლა. მე კატეგორიულად გამოვრიცხავ ამ მოსამართლეების მიმართ, ვინც მიმართაც დევნა მიმდინარეობდა, რაიმე მსგავს მიდგომას. მე ვთვლი, რომ იმ პერიოდში ძალიან ბევრი მოსამართლე შეეწირა ამას, ძალიან პატივსაცემი მოსამართლეები, ძალიან კვალიფიციურები, რომ გაცხადებული ნება იყო კორუფციასთან ბრძოლა და არაპოლიტიკური შეხედულებები. და კორუფციის გამო ებრძოდნენ ამ მოსამართლეებს? არა, მე ამიტომ გეუბნებით, რომ გამოვრიცხავ მეთქი ამათ. ხო, აბა რა იყო მაშინ პოლიტიკური ნება? მარტო პოლიტიკური და რა იყო მაშინ? რა იყო ეს საქმე? ხო, ამიტომ პოლიტიკური რატო იყო? ამას ვკითხულობ, მათ ქონდათ ეს პოლიტიკური განცხადება? რატო იყო? მე გეტყვით რატო იყო. თუ მე გეტყვით, მე მაშინაც ადვოკატი ვიყავი და იქამდეც და იმის მერეც. იმიტომ რომ ისინი იღებდნენ ისეთ გადაწყვეტილებებს, ისეთ თამამ გადაწყვეტილებებს, რომთაც ცვლიდნენ სასამართლო პრაქტიკას პირველი და მეორე ინსტანციის. არ ვიცი, სისხლის სამართლის საქმეებში თუ მიგიღია თქვენ მონაწილეობა, არა, ხო? მაგრამ იმდენად გამონაკლისი კი არისო, საკმაოდ ბევრი იყო ესეთი გადაწყვეტილება, სადაც მათ ჰქონდათ განსხვავებული ხედვა ვიდრე ქვედა ორი ინსტანციის სასამართლოს და შეიძლება ეს ხედვა არ ემთხვეოდა მათ შორის პოლიტიკური გუნდის ხედვასაც და არ იყო ლოიალობა გამოხატული ამ გადაწყვეტილებებში მათ შორის ხელისუფლების მიმართ. ბევრ საქმეზე მაშინ მახსოვს, რაც მე აღარ ხდებოდა, იცვლებოდა არამარტო პრაქტიკა, არ კმაყოფილდებოდა პროკურატურის მოთხოვნები. არ ითვლებოდნენ ისინი მორჩილ მოსამართლეებად. ესე იყო, ესე ნამდვილად ესე იყო და უზენაეს სასამართლოში ითვლებოდა პრაქტიკა. მორჩილ მოსამართლე. ხო, მე არ მითქვამს ეს თქვენთვის, მე უბრალოდ შეგახსენ, რატო იყო მათ მიმართ ესეთი განწყობა, ამიტომაც იყო. მე აღარ მახსოვს მე ჩემ პრაქტიკა, მე ეს გავაგზელე და ასე რომ
ნამდვილად იმ ადვოკატებს მივეკუთნები, რომლებიც შევარდნაძის დროსაც კრიტიკულები იყვნენ სასამართლოს მიმართ, სააკაშვილის დროსაც და ეხლაც კრიტიკული ვარ და არაზუსტს არ ვიყავი სასამართლოს მაქებარი, იმიტომ რომ არაზუსტს არ იყო სასამართლო რეალურად დამოუკიდებელი, უბრალოდ სხვადასხვა დონე იყო. ხოლო ის ადვოკატები, რომლებიც კომფორტულად იყვნენ მოსამართლეებთან და აღებმიცემობაში ჩართულები იყვნენ, როგორც წესი ჩუმად იყვნენ ხოლმე, როგორც ეხლაც ხდება. კარგი, ეხლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს საკითხი პრაქტიკულად ჩემთვის გავარკვიე თქვენი პოზიცია, თუმცა კიდე ერთხელ ამბობ, მელოდებოდი რომ უფრო ღია პასუხს მივიღებდი და თამამს ამ შეფასებას. ეხლა მინდა თქვენ დღეს დილით ბრძანეთ რამდენიმე ფრაზა, რაც რაღაცნაირად ჩამრჩა გონებაში. თქვენ თქვით, როდესაც კოლეგების კითხვებზე აღწერდით რა ხდებოდა სასამართლოში, აღხსენეთ, რომ ნულოვანი ტოლერანტობა არ არის მარტო ქართული მოვლენა, სხვაგანაც ხდებოდა ასეთი მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკის მაგვარი ამბები, თუმცა ბოლო წლების, აი ამ ბოლო 20, ისე ვთქვათ, 15 წლიანი პერიოდში რო შემოვსაზღოთ, არ ვიცი თუ არ ჩავთვლით ჩვენ ჩრდილოელ მეზობელს, სად იყო მსგავსი ტიპის სისტემა ასეთი უსამართლო, აი პოსაბჭოთა ქვეყნებზე ავლაპარაკობ ახლა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს შორის, ან ევროსაბჭოს წევრ ქვეყნებს შორის არ მახსენდება ასეთი მსგავსი, ახლა ესე ვთქვათ, ფილოსოფიით მოსული ხელისუფლება. მაგრამ კიდევ ერთი ფრაზა, რაც თქვით, პროკურატურა ვერ დაეწიაო სასამართლოს. ხო, ერთ-ერთი ფაქტორი, ეს ფრაზა თქვენ ბძანეთ, ჩავინიშნა სპეციალურად, ეს ფრაზა თქვით იმ პოზიციის გასამაგრებლად, რომ აი რა დისბალანსი იყო, ანუ სასამართლო წინ წავიდა და პროკურატურა ჩამორჩა რეფორმის კუთხით, ხო? ეს იგულისხმებოდა. პროკურატურა ვერ დაეწია იმ რეფორმებს, რაც ხდებოდა, მაგრამ ნახეთ ამასობაში შედეგში რა გამოიხატა. თქვენ თვლით, რომ პროკურატურაში არ იყო საკმარისი კვალიფიკაციის პროკურორები და არ იყვნენ მომზადებულები პროცესზე? მოდი დავაზუსტებ ჯერ ამ ნაწილს, რომ მე არ გავაკეთო ინტერპრეტაცია. კი ბატონო, სასამართლო სისტემა, სასამართლო რეფორმის ტალღებს ვიცნობთ, მაგრამ სასამართლო სისტემის რეფორმირება ცოტა ადრეულ ეტაპზე დაიწყო და მეტად. სულ იყო ეს რეფორმა, ხო გახსოვთ, ქავატონინო, აი თქვენს გახსოვთ. 97-ში დაიწყო ძირითადად. ხო, დაუმთავრებელი რეფორმა გვაქვს ქვეყანაში სასამართლოს, მაგრამ ის რა უნდა ეგაა მთავარი. და აი პროკურატურა დარჩა რაღაც ეტაპზე რეფორმის მიღმა, ეს იგულისხმეთ? მე ვიგულისხმე ასეთი რამ, რომ პროკურატურა მინდრო სფერ არ გაიარა ის გადამზადება, რაც საჭირო იყო ახალ კანონმდებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით. თქვენ იცით, 97-98 წლებში ქართულ კანონმდებლობაში ძირეული ცვლილებები განხორციელდა, ეს არ გესწავლებათ. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ის გამოცდები, საკვალიფიკაციო გამოცდები, ის ეტაპები, რაც მოსამართლეებმა გაიარეს, მათ ანიჭებდა უფრო მაღალ კვალიფიკაციას, ვიდრე პროკურატურას, რომელიც კლავ გარკვეულწილად ძალოვან სისტემად დარჩა. ხა ძალოვანი არის, ბუნებრივია, მაგრამ აქ მე ვფიქრობ, რომ მაინც მეტი სამართლებრივი მომენტები უნდა შევიდეს პროკურატურაშიც, არ უნდა დარჩეს ესე ჩაკეტილ ძალოვან სისტემად. ასე და ეს დისბალანსი სად ჩანდა თქვენი აზრით? რაში გამოიხატა, რომ ჩამორჩა რაღაცა პროცესი? აი რაღაცა არ იყო ისე, როგორც უნდა ყოფილიყო. სად ჩანდა ეს სასამართლო პროცესზე? მე სისხლის პროცესებზე ავშტავარ და ბუნებრივი ამ კუთხით ვერ გავაკეთებ შეფასებას, მაგრამ ერთი რაც შემიძლია გავაკეთო, ზოგადად რაც ვიცი, ხო, რასაც ხედავდე, ეს არის ძალიან დიდი რაოდენობით საპროცესო გარიგებები. და მე ვფიქრობ, რომ ეს საპროცესო გარიგებები იყო სწორედ ის ნაკლოვანება, რაც მაშინდელ პროკურატურას ახასიათებდა და რაც ფაქტობრივად სასამართლო ჩაკეტა იმ თვალსაზრისით, რომ კონტროლის, ანუ შეთანხმების გადამოწმების, შეთანხმების კანონიერებაში შესვლის უფლება არ ჰქონდა სასამართლოს. და ამდენი საპროცესო გარიგება ჩემთვის პირადად მიუღებელია. ხო, მაგრამ მაშინ არსებობდა, ნახეთ როგორი წინააღმდეგობრივი ჩანს ახლა ეს პოზიცია. თუ ერთი მხრივ შევხედავთ, რომ პროკურატურა თვათ არ იყო ისეთ სიმაღლეზე, როგორცეც უნდა ყოფილიყო, და არ იყო ახლა პროკურატურაც პოლიტიკური ინსტრუმენტი იყო, რა თქმა უნდა, ამას დიდი, ისე ვთქვათ, წვალება არ უჭირდება ამ სახელის დარქმევის დროს, იყო პოლიტიკური ინსტრუმენტი. მაგრამ ერთი წუთი დავანებოთ თავი ამ პოლიტიკურ ინსტრუმენტებს. სამართლებრივ ჭრილში შევხედოთ, რომ არ იყო რეფორმის იმ სიმაღლეზე, რაც იყო სასურველი. მაგრამ მეორე მხრივ ნახეთ სტატისტიკა როგორი იყო სასამართლოში, გამამტყუნებელი განაჩენების რაღაცა წარმოუდგენელი რაოდენობა, ხო, საქართველო დაასახელდა როგორც ევროსაბჭოს წევრ ქვეყნებში
ქვეყანა, რომელსაც ყველაზე ცოტა გამართლებელი განაჩენია, განო პროკურორების საქმე, რომელიც მათ მოქონდათ სასამართლოში, მოსამართლის მიერ დასტურდებოდა, რომ ეს იყო საკმარისი გამამტყუნებელი განაჩენისთვის. მათ პოზიციებს იჭერდა მოსამართლე. ეს ერთი ფაქტი, რომ მათი კვალიფიკაცია ან რაიმე სხვა რაც უნდა ქონოდა პროკურატურას, არ ჩანდა გადაწყვეტილებებში, რომ მოსამართლეს არ მოწონდათ. ეს ერთი. საპროცესო შეთანხმებები მეორე, რაც თქვენ ბძანეთ და გამამტყუნებელი განაჩენის სტანდარტი იგივეა კონსტიტუციაში, რაც იყო, აქ არაფერი არ შეცვლილა. მოსამართლეს მაშინაც შეეძლო იმ მაღალი სტანდარტით ეთქვა, რომ არ არის საკმარისი და არ დაედასტურებინა ის ბევრი სიყალბე, რაც იმ საქმეებში იყო შეთხსული. მეორე, საპროცესო შეთანხმება ვერ დაგეთანხმებით ამაში და რატომ? საპროცესო შეთანხმების სამართლებრივი შემოწმების მექანიზმი მოსამართლეს ჰქონდა. იმ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში იდო მუხლი ეხლაც დევს, მაშინაც იყო, რომ თუ მიიჩნევდა მოსამართლე, რომ არ იყო ეს საპროცესო შეთანხმება დასადასტურებელი, ავტომატურად არ აქონდა მოსამართლეს ვალდებულება მისი დადასტურებას შეეძლო უკან დაებრუნებინა, თუ ჩათვლიდა, რომ არ იყო საკმარისი მტკიცებულებები. ეს რაფი მარცაჯულებისთვის გაკეთდა მაშინ და იმისთვის, რომ იოლად გაეტანა პროკურატურას თავისი სურვილები, მაგრამ მოსამართლეს ხო დარჩა კონტროლის მექანიზმი. უარის თქმა შეეძლო. და იყო ერთი ორი გამონაკლისი შემთხვევა, რაც მე მახსოვს, სადაც მოსამართლემ გაბედა და თქვა, რომ არ ვადასტურებ ამ საპროცესო შეთანხმებას, მაგრამ ეს იყო ალბათ ერთი ან ორი შემთხვევა. ეს მეორე მაგალითი, როგორ მოსამართლე როგორ ადასტურებდა იმ უკანონობას, რაც ხდებოდა და ეს სასამართლო კონტროლს არ ახორციელებდა. აი ეს ორი მაგალითი და ნუ მესამე სტატისტიკა ისიც, რომ მიუხედავად იმ სტანდარტისა, რაც კონსტიტუციაში ჰქონდა, სამწუხაროდ არ იყო სასამართლო კონტროლი არც იმ საქმეებზე, რომ სადაც მოქალაქე სახელმწიფოსთან დავას შემოდიოდა. ეს უფრო თქვენი პროფილის მიმართულება ეხლა განსხვავებით ამ პერიოდისგან, სადაც სახელმწიფო აგებს რაღაც საქმეებს მოქალაქეებთან და ეს პრაქტიკა შეიცვალა, მაგრამ იმ წლებში წარმოუდგენელი იყო, რომ მოქალაქეს მოეგო სახელმწიფოსთან დავა ადმინისტრაციულ დავაში და ეს იყო ასევე უიშვიათესი გამონაკლისი, თუკი არ არისო 60%. არისო სამწუხაროდ 60%, ჩვენ რო ჩავხედეთ შემდეგ ამ კონკრეტულ ციფრებს, სამწუხაროდ ეს იყო ძალიან იშვიათი შემთხვევა და მთლიანობაში ნახეთ სურათი, რომ სასამართლო კონტროლი რო განხორციელებულიყო, ის უსამართლობა იმ წლებში არ მოხდებოდა. გავდონინო, სისხლის სამართლის კოლეგიაში შემადგენლობაში რომ მოხდეს თქვენი გამწესება ეხლა მხარდაჭერის შემთხვევაში, როგორი პოზიცია გექნება? თქვენ არ გიმუშავიათ სისხლის სამართლის კუთხით. თუ თქვათ მოხდა ისე, რომ პარლამენტმა დაგიჭირათ მხარი და სისხლის სამართლის მოსამართლეს შემადგენლობაში მოგიხდათ მუშაობა. ბუნებრივია, ჩემი კვალიფიკაცია არ არის იმ დონეს სისხლის სამართალში, როგორიც არის ადმინისტრაციულში. ამის უარყოფა შეუძლებელია. მე ვთვლი, რომ მე ვარ ადმინისტრაციული სამართლის სპეციალისტი, არაერთხელ აღნიშნე ეს და ხაზგასმით აღნიშნავ. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ თუ მართსაჯულებას უნდა რომ საბოლოო დადოს ის შედეგი და კიდევ და კიდევ გამეორდები იმაში, რომ ამ შედეგს ჩვენ ვერ დავინახავთ ვერც გუშინდელ დღეს, ვერც დღევანდელი დღის გადმოსახედიდან, ამას დავინახავთ შემდგომ პერიოდებში, როდესაც შეიცვლება ორჯერ მაინც შეიცვლება ხელისუფლება და სასამართლო ისე ვიდგება ორი შტომ აქვს ხედველობაში თავის ადგილზე. აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ მყარად, რომ სასამართლო იქნება დამოუკიდებელი. მე ჩემ თავს სიმართლე გითხრათ, ხედავ ადმინისტრაციულ პალატაში, იმიტომ რომ ალბათ მიზანი უნდა იყოს ნებისმიერი მართსაჯულების, რომ ადამიანი გააგრძელოს თავის საქმიანობა იქ, სადაც მას შესაბამის კვალიფიკაცია გააჩნია და ვადასტურები იმას, რომ მე თუ მომიწევს სისხლში მუშაობა, ალბათ დამჭირდება გარკვეული მუშაობა საკუთარ თავთან, რომ ავიმაღლო კვალიფიკაცია. კეთილი და ბოლო ორი კითხვა. კეთილი, ბოლო ორი კითხვა. ერთი მინდა კითხოთ, გამოჩნდა აი ამ თქვენს იმ საჯარო დოკუმენტაციასაც ინფორმაციები გროვდება მოსამართლეების საქმეების ირგვლივ და ერთ-ერთი საქმე დასახელებულია და მართლა მაინტერესებს, მინდა კითხოთ, ეს არის ბლადაძის საქმეა თუ არ ვცდები, სადაც მხარე წარმომადგენელი აპროტესტებდა და დისციპლინური წესითაც შეიტანა საჩივარი თქვენ წინააღმდეგ, ოღონდ არ ვიცი დასრულდა თუ არა ეს საქმე.
სადაც მიიჩნია კანონდარღვევად ის, რომ თქვენ ორჯერ განიხილეთ, ორჯერ მოსამართლის როლში ამ საქმესთან აღმოჩნდით, როგორც გამხილველი მოსამართლე, რაც კანონით არის აკრძალული. სხვადასხვა ინსტანციაში მოხდა, როგორც ჩანს ეს. და რატომ მოხდა ამ პრინციპი და მიგაჩნიათ თუ არა? ეს პრინციპი იყო დასაცავი, რომ გამორიცხულიყო, ესე ვთქვათ, ინტერესთა კონფლიქტი ან დობის საკითხი არ დამდგარიყო ეჭქვეშ, რატომ მოხდა, რომ თქვენ მეორედ მოგიხდათ ამ საქმის განხილვა და რატო არ აიცილეთ? დიახ, პირველ რიგში აღნიშნა, რომ კერძო საჩივრით შემოვიდა ეს და ელექტრონულად განაწილდა, ამიტომ მხარეების მონაწილეობის გარეშე ხდება კერძო საჩივრის განხილვა სააპელაციო სასამართლოში. მე ცალსახად ვადასტურებ იმას, რომ ერთი და იგივე დავა არ იყო. ერთი და იგივე დავასთან იმ შემთხვევაში გვაქვს საქმე, რომ ერთი და იგივე მხარეებს შორის ერთი და იგივე საფუძვლით მიმდინარეობს დავა, სხვადასხვა საფუძვლით მიმდინარეობდა დავა და მხარეებიც არ იყვნენ იდეტურები ამ საქმეში. თუმცა უკვე პროცესზე, როცა არსებით განხილვაში შევიდა სასამართლო, მივხვდი, რომ მხარეს წინასწარ ქონდა უკვე იმდენად დარწმუნებული იყო, რომ მე შეიძლება მიკერძოებული ყოფილიყავი მასთან მიმართებაში, რომ ამ შემთხვევაში მე ვიხემძღვანელი იმ ობიექტურობის კრიტერიუმით და ავიცილე უკვე არსებითად განხილვის ეტაპზე ჩამოვცილდე საქმის განხილვას. კეთილი და ბოლო კითხვა ბუნებრივია, გვერდს ვერაუვლი, ანამით უნდა დამეწყო, ანამით უნდა დამესრულებინა. ყველაზე ალბათ პრობლემური მაინც იმ წლების შეფასების შემდეგ საკითხი, ეს არის ის ადკაციანი სია, რომელზეც იყო კითხვები დასმული, პასუხებიც მოვისმინეთ. თქვენ ბრძანეთ, რომ დაგიკავშირდეთ ხუთ შაბათს, სხვადასხვის როგორც იქნა პირველად გავიგეთ ერთი დღე მაინც, როცა მოხდა კომუნიკაცია, უფრო კონკრეტულად დასახელდა ეს დღე, აი მათე ადამიანი და მის იმ სიაში იყო, ხუთ შაბათს დაგიკავშირდეთ იუსტიციის საბჭო და ესაუბრეთ იუსტიციის საბჭოს დივანს, ბატონ მიქაუტაძეს, ხო? რომელმაც შემოგთავაზათ, რომ შესაძლოა ყოფილიყავით იმ 10 ადამიანს შორის. საბჭო გიჭერდათ ხარს. ხოლოდ ესაუბარი შედგა თქვენ შორის. ხოლოდ ესაუბარი შედგა ჩვენ შორის. ეს დღეც იმიტომ მახსოვს ძალიან კარგად, რომ პროცესები მქონდა და სალექციო დღე იყო და ამიტომ ვერ მოვახდენდი ფიზიკურად საბჭოში, ვერ იქნებოდა უზრუნველყოფილი ჩემი მისვლა და ამიტომ ვიკითხე, შესაძლებელია თუ არა, რომ მხოლოდ ამით შემოვიფარგლოთ და განცხადების გადმოგზავნით. ამიტომ მახსოვს ძალიან კარგად ეს. და დანარჩენი 9, ვინც იყო იმ სიაში, როდის გაიგეთ მათ შესახებ? მე ვიკითხე სხვათაშორის, ვინ არიან ამ სიაში თქო და დასახელდა გვარები, ვისაც შეთავაზება გაკეთდა. ამიტომ მე იმ დღესვე ვიცოდე ფაქტობრივად, ვინ იყვნენ ჩემთან ერთად. ყველას გვარი იყო თქვენთვის ცნობილი ხუთ შაბათზე? დიახ. და შემაჯამებლად მინდა კითხოთ იმის გათვალისწინებით, რომ თქვენ კი ხუთ შაბათს გაიგეთ, მაგრამ იუსტიციის საბჭოს ცხდომაზე ორ შაბათს დილით დაიდო ეს საკითხი და ორ შაბათს დილით გახდა ცნობილი გვარები და პარლამენტმაც ორ შაბათს გადმოიგზავნა უკვე პარლამენტში, იმიტომ რომ გასული ვიყავი ქალაქიდან და რომ დაუბრუნდი ქალაქში, დამხვდა ეს სიტუაცია. ნამდვილად ყველაფერი კარგად მახსოვს, საათებით და წუთებით და წამებითაც კი მახსოვს ის კვირა, ნერად მნიშვნელოვანი კვირა იყო ჩემ ცხოვრებაშიც და არც დამავიწყდება არასდროს, ამიტომ კარგად მახსოვს ორ შაბათიდან დაწყებული ეს მოვლენები. წინა დღეც მახსოვს რაღაცეები საინტერესო და მოკლედ თავარი ამბავი ის არის, რომ ესია რომ შეჩერდა, შეჩერდა, კარგი არის სია შევაჩერეთ, მაგრამ თავარი არის ის 10 ადამიანი, როგორც მოხდა იმ სიაში, რამაც გამოიწვია ძალიან ბევრი კითხვა და ეჭვი. იმიტომ რომ ეს 10 ადამიანი ესე შემთხვევით არ იყო შერჩეული, რა თქმა უნდა, იმ სიაში და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრს აკრიტიკებენ ხშირად შეიძლება სამართლიანადაც და ობიექტურადაც პრეზიდენტს, რომელიც კანდიდატებს წარადგენდა, მე მახსოვს, რომ უზენეს სასამართლოს მოსამართლების კანდიდატები რო წარადგინა პარლამენტში, რამოდენიმე კვირის განმავლობაში თუ არა, რამოდენიმე დღის განმავლობაში ფორმალური შერჩევის პროცესი მაინც, შეიძლება არაფორმალურიც,
მიმდინარეობდა, რაღაც გამოაცხადა კონკურსი, თქვა რომ შემოიტანეთ განცხადებები, ხდებოდა რაღაც გასაუბრება. ანუ ეს ერთ დღეში არ გადმოუგზავნია მოსამართლეების კანდიდატები, რომელიც პარლამენტმა არ მიიღო სხვათა შორის და ჩავარდა ორივეჯერ კენჭისყრაზე. მაგრამ რაღაც შერჩევის პროცედურა გამოცხადებული იყო. აი ამისგან განსხვავებით ორშაბათს პარლამენტმა საერთოდ მიიღო ისეთი უპატივცემულო დამოკიდებულების შედეგად სია, როგორიც არის, რომ სახელი და გვარის იქით არაფერი არ ეწერა, აი ბიოგრაფიას კი არ ეწერა და არ უნდა აკადრო არავის და მით უმეტეს საკანონმდებლო ორგანოს, რომ 10 ადამიანის გვარი ჩამოწერო და ისიც კი არ დაწერო, ვინ არის 10 ადამიანი, ელემენტარული რაღაცა ბიოგრაფია მაინც ახლდეს ან რაღაც მონაცემები. აი ესეთი სია და თან ეს სია ესე შეირჩა რაღაცა უცნაურად ყოველგვარი კონსულტაციების გარეშე საბჭოს წევრები წევრთა რაღაც ნაწილმაც არიცოდა ამის შესახებ. თლიანობაში ეს ტოვებს თუ არა ესეთ განცდას და ესეთ ეჭვს ქალბატონინო, მე არაფერი არ მაქვს პერსონალურად, პერსონალურად და პირადად თქვენ საწინააღმდეგო ნამდვილად, მე მოსამართლეს როგორც ამ პროფესიის წარმომადგენლებს საერთოდ პატივს ვცემ და ამიტომაც მაღალი წარმოდგენა რომ აქვს, მაღალი სტანდარტიც აქვს, მე არაფერი არ მაქვს პერსონალურად თქვენს მიმართ. მაგრამ ეს ხო აჩენს რაღაცა განცდას, რომ ეს 10 ადამიანი შეკრიბა იმ ჯგუფმა, რომელსაც აქვს იუსტიციის საბჭოში გავლენა, რომელსაც უწოდებენ საჯაროთაც უკვე ისმის კლანს, რომ აი საკუთარი რაღაცა დობით აღჭურვილი პირები დასახლდა ამ 10 ადამიან ამ 10 ადამიანის სახით. და თქვენ რამდენადაც ამ სიაში აღმოჩნდით განცდარჩება ესეთი, რომ თქვენ ძალიან დაახლოებული ადამიანი ხართ აი ამ ჯგუფთან, რომელიც დღეს იუსტიციის საბჭოსაც მართავს და სასამართლო ხელისუფლების საკმაოდ დიდ ნაწილსაც მათზე გავლენა აქვს. სამწუხაროდ რეალობა ესეთია. ეს გიქმნით თუ არა რაიმე ესე ვთქვათ უხერხულობას პროფესიული თვალსაზრისით, როგორც მოსამართლეს, თქვენი დამოუკიდებლობისა და თქვენ დამი სანდოობის კუთხით? გააჩინა თუ არა აი ამ ყველაფერმა უხერხული კითხვები თქვენი კანდიდატურის მიმართ? ეს არის ჩემი ბოლო კითხვა. კი ბატონო, ხალბატონო ეგა სწორედ მაგიტომ გავიწვიე მე ჩემი კანდიდატურა პარლამენტიდან, რომ კითხვები არ დარჩენილიყო ჩემს პერსონასთან მიმართებაში და საერთოდ ზოგადად არ მიყვარს და არ მახასიათებს უკანა კარებიდან არც შესვლა და არც გამოსვლა. ამიტომ მდგევარ მე დღეს აქ, რომ ჩემი ღირსება დავეცვა. რაც შეეხება კლანის წევრობას, მე ერთ შემიძლია გითხრათ, რომ მე ძალიან ადრე დავიწყე ჩემი მოღვაწეობა, გარკვეული კარიერა შევქმენი, სანამ სასამართლოში მოვიდოდი და არანაკლები კარიერა. ამ წარმატებით შეიძლება ვთქვათ, რომ მაშინ მე ვიყავი ბატონი თედონინიძის კლანის წევრი, ვიყავი ლადო ჯანტურიას კლანის წევრი, ჯონი ხეცურიანის კლანის წევრი. ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, რომელთანაც კითხვა, მე მგონი, არავის არ გაუჩნდება ამ დარბაზში მჯდომს და დარბაზ მიღმა ოფთაც. ამიტომ მე ართვლირო რომელიმე კლანის წევრი ვარ, უფრო მეტიც ართვლირო სასამართლოში შეიძლება კლანი იყოს და ვერ იქნება სასამართლოში კლანი, იმიტომ რომ მე ვაწერ ხელს ჩემს გადაწყვეტილებაზე და მე ანგარიშვალდებული ვარ საზოგადოების წინაშე. მოსამართლეს არ მოეკითხებაო თქვენ ძანეთ და გაშღერდა აქ. მოსამართლეს როგორ არ მოეკითხება, როგორც ყოველას მოეკითხება, ისე მოეკითხება მოსამართლეს და ბევრად უფრო მეტად მოეკითხება მოსამართლეს. ამიტომ მის მიერ გაცემული ყველა პასუხი უნდა იყოს მისი გადაწყვეტილება. საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულება აქვს ყოველას. აქვს მოსამართლესაც, აქვს პარლამენტსაც, აქვს პრეზიდენტსაც და აქვს მთავრობასაც. ამიტომ მე ვარ საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებული და მე არ ვიცი ახლა როგორ მიიღებთ ამას, მაგრამ ვის მოეწონება ჩემ მიერ გაცემული კითხვები, ვის არ მოეწონება, ვიქნები თუ არა ბოლოს უზენაეს სასამართლოში, არ ვიქნები, მთავარია რომ მე ვიყო საზოგადოების წინაშე პირნათელი და მართალი. ეს არის ჩემი ძირითადი დანიშნულება და ამიტომ მდგევარ მე აქ. ამიტომ უხერხულობას მე შეიძლება უხერხულობა შემიქმნის ჩემს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც იქნება უსამართლო ან უკანონო. და ის რომ ადამიანი, რომელიც 18 წელია მოსამართლეა, ის რომ ადამიანი მანამდე იუსტიციის სამინისტროში საკმაოდ მაღალ თანამდებობებს იკავებდა და გაიარა იმ დიდი ადამიანების სკოლა, ჩემთვის ძალიან დიდი იურისტები არიან, ვინც დავასახელე,
Rad onam kondes uherkhuobis gantsda imas im natsilshi rom sakutari kandidatura shevtavazo sazogadoebas da sakutari gamotsdileba sheileba chota ambitsiuri ar ambitsiurat gamotkhmulia es mosazreba magram mevtsvi rom amis moraluri uplebats amaqs da profesiuli ganatlebis donet da tsotnis donets amis uplebas matslebs ketili madloba pasukhebistvis me davasrule shemajameblat ubralot ert tsinadadebas vitqvi rom ვის თქვენ დაასახელეთ კაპიტონინო ის ადამიანები რომლებიც სხვადასხვა დროს იყვნენ ხელმძღვანელ პოზიციაზე არ განმიხილავდი მე მათ კლანად პირადად და არასდროს და არასდროს არ მოიქცეოდნენ ისე მოცემულ სიტუაციაში აიგივე იგივე ვითარება ნო წარმოგვედგინა მათი ხელმძღვანელობის პერიოდში მე არც კი უშვებრო რომელიმე მათგანი მოქცეულიყო ისე როგორც მოიქცა ან მოიქცნენ ის პასუხისგებელი პირები ვინც აი ამ პროცესში შეადგინა ესია ისე რომ მათ შორის დააზარალა შესაძლოა ბევრი ისეთი კანდიდატი რომელიც არ იმსახურებდა თუნდაც თავისი პრაქტიკიდან გამომდინარე ასეთ შეფასებას. იქ მე არ მგონია რომ ვინმე შემთხვევით მოხდა იმ სიაში და ალბათ გარკვეული ნიშნით შეირჩა. მე პიროვნულად კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ადასტურებ ჩემს პატივისცემას. ორი რამე მაქვს რის გამოც მე და ჩამომიყალიბდეს პირადად რწმენა დობასთან დაკავშირებით. მე თქვენს კომპეტენციას არ ვეხები და თქვენი კვალიფიკაცია არ დამიყენებია ეჭქვეშ. კეთილსინდისიერების და ნდობის ნაწილში ჩემთვის თავარია რამდენად პრინციპულია მოსამართლე რომელიც კანონთან მარტო რჩება ის ვინმეს გაუწევს ანგარიშს თუ მისთვის თავარია კანონი და სამართლიანობა და სამართლიანობიდან გამომდინარე გადაწყვეტს ის რაც ყველაზე სწორია ეს არის თავარი შეიძლება ძალიან კარგი მცოდნე იყოს ან მოგვიანებით დაიხვეწოს მაგრამ ეს ისეთი თვისება რომელიც ადამიანს ან აქვს ან არა აქვს და ის როგორც შეიქმნა ის სია და ის მოცემულობა იმდენად ნეგატიური, ცუდი, აი იმაზე უარესი არ შეიძლებოდა ყოფილიყო და კვალი დატოვა ამ ყველაფერზე და კიდევ კარგი რომ შესაძლებელი გახდა ამ პროცესის შეჩერება, თუმცა ეს მათი დამსახურება არ არის და ყოველთ მეზიარებიან ამ დამსახურებაში, ისინი ვინც დაასახელა ეს ვინც იყო ამ სიის ავტორი. აქ უბრალოდ თავარი ის არის რომ მათ ჩრდილი მიაყენეს ყველა იმ ადამიანს ვინც მოხვდა ამ სიაში, იმიტომ რომ იმდენად თვითონ მოიქცნენ არასანდო და არაკეთილსინდისიერად რომ ეს კითხვები მათ შორის იმათ მიმართაც გაჩნდა ვის მიმართაც შეიძლებოდა ნაკლებად ყოფილიყო მე მხოლოდ ერთ კომენტარს გავაკეთე ზოგადად ვამბობ ამას ეს არის მხოლოდ რაც რის გამოც მე მაგალითად იმ გვარებს თქვენ ვინც ჩამოასახელეთ არცეც არ მოвихსენიებ პატვიცემო პირიქით პატვიცემა და დავაზუსტებ რომ კარიერა მათი ისინი არ მოიქცეოდნენ მათი მეშვეობით რა სტანდარტებს იცავდნენ და მეთანხმებით თქვენ ხო ამხელა გამოს რა სტანდარტებს ყველა იცავდა და ის რასაც ახლა ვხედავ ესეთი რამ მე არ მახსენდება ამ 20 წლიანი პერიოდის განმავლობაში მათ შორის არც ის პოსტები რომელიც გამიკვირდა რომ მოიწონეთ ბატონი მეთოფიშვილის რომლის საქციელი იმაზე მეტ ნდობის თვალსაზრისით ზიანს აყენებს სასამართლოს, ვიდრე ვინმე შეიძლება 24 საათიანი ლანძღვით მიაყენოს. და ამიტომაც არის სახიფათო ასეთი გამოსვლები მოსამართლის მხრიდან ის როგორ ჩანს საზოგადოებაში, ისეთი დამოკიდებულება უყალიბდება ინსტიტუტის და ხელისუფლების ამშტოს მიმართ ადამიანებს, თორე მე რო გავაკრიტიკებ ეს ერთია, მაგრამ თვითონ რო მოსამართლე ასე გამოჩდება საზოგადოების წინაშე, ის უფრო მეტ ზიანს აყენებს იმ დობას და ავტორიტეტს, რომელიც ჭირდება სასამართლოს. ჩვენ გვჭირდება დამოუკიდებელი სასამართლო, ავტორიტეტული და სანდოობის მატარებელი სასამართლო, გვჭირდება იმისთვის, რომ ადამიანებმა იგზონ დაცულა თავი. ხალხოდან ეგ არა მარტო თქვენ გვჭირდება, ჩვენს გვჭირდება და საზოგადოებას გვჭირდება დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლო, რაც შეეხება ხალხოდანინო თქვენ რომ ამიტომ გისურვებთ თქვენ პირადად მე ჩემი მხრიდან რომ იყოთ სულ დამოუკიდებელი რა პერიოდის მოგიწევთ მოსამართლის საქმიანობა და აი კითხვებზე პასუხის დროს ვიგრძენი რომ რაღაცას და ვიღაცას გაუწიეთ ანგარიში და არა იმას რაც შინაგანად გინდოდათ რომ გეთქვათ. მე ეს მინდა დავინახო რომ მოსამართლე არის თავისუფალი პასუხების გაცემის დროსაც. თუმცა ბატონო ეკა ერთ უბრალოდ კომენტარის სახით გავაკეთე მათკაციანის სიის ნომინირება არ ნიშნავდა უპირობოდ ამ მათკაციის დანიშნვას. იგივე პროცედურა საზოგადოებისთვის მინდა განმარტება უბრალოდ გავაკეთო თქვენ ჩემზე უკეთეთით რომ იგივე პროცედურა შესაძლებელია პარლამენტში რა პროცედურითაც დღეს მე ვდგევარ იმ მათკაციანს საც გაევლო.
არნიშნავდა უპირობოდ ჩემ დანიშნვას და არნიშნავდა ათივე კაცის უპირობოდ დანიშნვას, ისევე როგორც დღეს ჩემი აკოფნო უპირობოდ ჩემ დანიშნვას ნამდვილად არნიშნავს და არც იმ 20 კაცის დანიშნვას, ხო, დამეთანხმებით. ამიტომ ჯერ ვერაფერზე ვერ ვიმშელებთ, არც იმ 20 კაცს 10 კაცთან მიმართებაში და არც ამ 20 კაცთან მიმართებაში. მადლობა. შემდეგი გამოსვლელი ბატონი ბექანაცლიშვილი ამავე დროით. აა, მოგესალმებით ქალბატონ ნინო.